თბილისის განვითარების ფონდის დაკვეთით დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა. ამ ტერიტორიაზე არსებობდა ძველი სასრიალო მოედანი, რომელიც მოიაზრებოდა სკეიტპარკად, მაგრამ ჰქონდა ბევრი პრობლემა, არ აკმაყოფილებდა სასრიალო სტანდარტებს. ჩვენი კვლევის შედეგად ასევე გამოვლინდა გარკვეული პრობლემები, რაც სკეიტერებს უქმნიდა დისკომფორტს, ასევე უქმნიდა გარკვეული ტიპის საშიშროებებს. პარკში მოსიარული ადამიანები პირდაპირ დიაგონალზე ჭრიდნენ და ხდებოდა გადაკვეთა სკეიტერების და გამვლელების. ამ პროექტზე მუშაობის დაწყების თავში გავაანალიზეთ ეს გარკვეული პრობლემები, რაც იყო და ისე დავგეგმეთ, რომ ეს მოგვეგვარებინა და ასევე ოპტიმიზება გაგვეკეთებინა იმ არსებული ლაქის, რაც აქ იყო და ვთქვათ 100%-ით ყოფილიყო გამოყენებული პოტენციალი ამ ზონის, რაც განსაზღვრული იყო აქაურობისთვის. სკეიტპარკის ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი იდეა არის ის, რომ მისი ზედაპირი არის ჩაწეული არსებული პარკის დონიდან ქვევით. ეს მეთოდი იძლევა იმის საშუალებას, რომ ქვეითად მოსიარულეების და სკეიტერების გადაკვეთა აღარ მოხდეს იმ მიზეზით, რომ ფეხით მოსიარულეს აქვს ფსიქოლოგიური ბარიერი ამდონეთას სხვაობის შედეგად და შესაბამისად აღარ ხდება მათი აქ ჩამოსვლა და მეორე მხარეს გადასვლა და ხდება ჩვეულებრივად ბილიკებით მოძრაობა, როგორც წესით უნდა იყოს. დონეთას სხვაობამ წარმოქმნა ტრიბუნები, რაც მანამდე არ არსებობდა. წარმოქმნილი ტრიბუნა მნიშვნელოვანი კომპონენტი გახდა სკეიტპარკისთვის, რადგან სკეიტერებს შორის საინტერესო ინტერაქცია ხდება. სკეიტპარკის ჩაღრმავებით შეიცვალა აქმის კუთხე გამვლელებისგან და დამკვირვებლებისგან და ეს პროცესი უფრო საინტერესოც წარმოჩინდა, რადგან ხდება დაკვირვება უკვე ზემოდან და გარკვეულ სცენოგრაფიულ მოცემულობას ქმნის, რაც სასიამოვნო სანახავია. გარდა იმისა, რომ სკეიტპარკის დონე ჩაღრმავებულია, ასევე თვითონ სკეიტპარკის ზონაში წარმოქმნილი არის სხვადასხვა დონეები, რომელიც ძალიან ეხმარება. დონეთა სხვაობებზე ხდება ინერციის აკრეფა და ნაკლები ენერგიის დახარჯვა. სკეიტპარკი შედგება ორი ნაწილისგან, ესენია street section-ი და bowl area. ორივე ერთმანეთისგან გამიჯნული არის თავის ფუნქციიდან გამომდინარე. Street section-ში სხვადასხვა ფორმისა და სირთულის ფიგურები არის წარმოდგენილი და მოიცავს ყველა დონეზე მოსრიალე სკეიტერებისთვის საჭირო ფუნქციას. Bowl area გამოყოფილი არის სხვა დანარჩენი ფიგურებისგან და აქვს ავტონომიური მდგომარეობა, რაც იძლევა საშუალებას, რომ მასში ჩასვლის დროს ინერციის გამოყენებით დაღლამდე შეგიძლია სრიალი. Bowl-ის ზონის არსებობა მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მანამდე არსებული მოსრიალეთა სტილისგან განსხვავებით აყალიბებს ახალ მიმართულებას. ასევე bowl area-ს იყენებენ არა მარტო სკეიტერები, არამედ ველოსიპედით მოკატავეები და როლერები. მუშაობის პროცესში აქტიური კომუნიკაცია ჰქონდა სკეიტერებთან, რომ გაგვეთვალისწინებინა მათი სურვილები, რაც აისახა სკეიტპარკში. ასევე გავითვალისწინეთ ღამის განათება, რომელიც არის პროფესიონალური და იძლევა საშუალებას უმასპინძლოს სხვადასხვა საერთაშორისო შეჯიბრებას. მიუხედავად იმისა, რომ სკეიტპარკს აქვს ავტონომიური მდგომარეობა, ის ამავდროულად პარკის ორგანულ ნაწილს წარმოადგენს.